გურჯაანის ბავშვთა საფეხბურთო გუნდები კახეთის რეგიონულ პირველობებს ლიდერობენ. კლუბის მწვრთნელის ნოდარ ბოხაშვილის განმარტებით ადგილობრივი სპორტული გაერთიანების ოთხივე გუნდი გათამაშების სატურნირო ცხრილის სათავეშია. გურჯაანში მოგეხსენებათ, რომ შემოვიდა საბურთალოს აკადემია სამი მწვრთნელის შემადგენლობით, რომლებიც გვიტარებენ სემინარებს ფეხბურთის მწვრთნელებს. მონაწილეობა მიგვაღებიეს მაგარი კახეთის ტურნირზე, კარგი ტურნირი ჩაატარეს, სადაც მიიღო მონაწილეობა ჩვენმა გუნდმა და მეორე ადგილი დაიკავა. სამწუხაროდ პენლებში დამარცხდნენ, მაგრამ არა უშავს, მეორე ადგილიც კარგია. რაც შეეხება ჩვენი გუნდები, რომლებიც გურჯაანში მოღვაწეობთ, ოთხი გუნდი მონაწილეობას იღებდა კახეთის ჩემპიონატზე, საიდანაც ორმა გუნდმა აიღო პირველი ადგილი, უკვე პირველი წრე დამთავრდა და ორმა გუნდმა, ერთმა მეორე ადგილი, მეოთხემ კიდე მესამე ადგილი, რაც მიუთითებს, რომ ფეხბურთმა წაიწია ცოტა წინ.